გიორგი ბარბაკაძე, ბურთი თვალიშვილი, ალმეიდა გაუშვა სამიანი, ალმეიდამ ზუსტია. ასე აღარ გავიდა ქუთაისლებმა. ითამაშეს რაღაც დაცვაში. შოელა ალმეიდას და ორდენიძე კლავ დვალიშვილი წინააღმდეგ ალმეიდას დაუტოვა პერიმეტრიდან. ალმეიდა სამფულიანი ზუსტ ალმეიდა. და თამაშობს ალმეიდა მშვენიერ. აცვალეს მომენტები ალმეიდამ და ბაქრაძემ, თავად ალმეიდა აბურთით. კარგი მოძრაობა და ზუსტი ორფული. მე საინტერესო უნდა გამოდგეს ეს ანგარიშიც მეტყველებს ამაზე. მათი შეხვედრა განახთ ამასობაში.